გამარჯობა, BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე, 102-სა და 8-ზე. ანაკლიის პროექტის შეჩერების პირას ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს. ამ პოსტის მიზეზი კი გუშინდელი ფოთის პორტის მიერ გავრცელებული განცხადება გახდა, რომელმაც ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა დაანონსა. ამ განცხადებას მალევე მოჰყვა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განცხადება და კიდევ რამდენიმე განცხადება და გადაწყვეტილება, რომელიც ეკონომიკის მინისტრმა მიიღო. მათ შორის სალომე მეცხვარიშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, რომელიც მეტ დეტალს მოგვიყვება. სალომე, გამარჯობა, გისმენთ. ბექა, მინდა გითხრა, რომ ფოთში ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობისთვის პირველადი ნებართვის გაცემამ საკმაოდ დიდი გაუგებრობა გამოიწვია. გუშინ ღამით გავრცელებულ რელიში APM ტერმინალსმა ეკონომიკის სამინისტროს მადლობა გადაუხადა ნავსადგურის მშენებლობის ნებართვის გაცემისთვის გამოხატულ მხარდაჭერაში. თუმცა, როგორც ჩანს, ფოთის ნავსადგურის მფლობელმა ნაადრევად იზეიმა. დღეს ეკონომიკის სამინისტრომ ეს ნებართვა გააუქმა, გაირკვა, რომ საუბარი იყო მიწათსარგებლობის წინასწარი სარგებლობის დოკუმენტზე და არა ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობის ნებართვაზე. მეტიც, ამ ნებართვის გაცემას მშენებლობისა და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი შეეწირა. ნათია თურნავამ თქვა, რომ დოკუმენტი დარღვევებით და მასთან შეუთანხმებლად გაიცა. ეს დოკუმენტი, რომელიც გაიცა, არ წარმოადგენს სამშენებლო ნებართვას. ეს არის ეგრეთ წოდებული მიწათსარგებლობის წინასწარი პირობების დოკუმენტი, რომელიც გაიცა ჩვენი ერთ-ერთი სააგენტოს, კერძოდ მშენებლობის და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს უფროსის ბრძანებით, ისე რომ ეს საკითხი არ ყოფილა შეთანხმებული არც ერთ მოქმედ მთავრობის წევრთან და არც ჩემთან პირადად. გარდა ამისა, როგორც გაირკვა, იქ არის პროცედურული დარღვევები, რითიც არის გაცემული ეს დოკუმენტი. აქედან გამომდინარე, დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება და გაუქმდა ეს დოკუმენტი და ასევე სააგენტოს ხელმძღვანელი გადაყენებულია დაკავებული თანამდებობიდან. სალომე, სანამ გააგრძელებდე ჩართვას, რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ასევე ნათიანა თურნავამ კიდევ ერთი განცხადება, სადაც საუბრობს უშუალოდ იმ დარღვევებზე, რომლის გამოც გაუქმდა დოკუმენტი და გადაყენებული იქნა თანამდებობიდან ბატონი კაკაურიძე. ვნახოთ მისი კომენტარი, მოვისმინოთ. ჩვენ შევისწავლეთ, აღმოვაჩინეთ სერიოზული პროცედურული დარღვევები. მაგალითად, ერთ-ერთი დარღვევა არის, რომ როდესაც საუბრობთ ჩვენ მიწათსარგებლობის დოკუმენტზე, მიწის მესაკუთრე და ამ შემთხვევაში სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტო არ იყო ამაში ჩართული და არ არსებობს მათთან შეთანხმება. შესაბამისად, ქონების მართვის სააგენტოს მომართვის საფუძველზე ჩვენ ეს დოკუმენტი გავაუქმეთ. და მესამე, რაც მინდა ვთქვა, ანაკლიის პორტი არის და იქნება ჩვენი მთავარი პრიორიტეტული ლოგისტიკური პროექტი. არნახული უპრეცედენტო მხარდაჭერა აქვს ამ პროექტს სახელმწიფოს მხრიდან, ფინანსური, იურიდიული, ლოგისტიკური. ეს არის 300 მილიონის ინფრასტრუქტურა, რომელიც შენდება. ეს არის 100 მილიონი დოლარის თანადაფინანსება, რომელსაც სახელმწიფო საპარტნიორო ფონდის მეშვეობით გამოყოფს. ეს არის მიწა, რომელიც არის შეძენილი ამ პროექტისთვის და ეს არის ჩვენი პოლიტიკური ნება და პოლიტიკური მხარდაჭერა. შესაბამისად, მხოლოდ ერთი კომპონენტი აკლია ამ პროექტს ჯერჯერობით, ეს არის ის, რომ კერძო ინვესტორმა, ანაკლიის კონსორციუმმა უნდა შეასრულოს მათზე დაკისრებული პირობები. ასეთი მხარდაჭერის პირობებში მათ ეს წესით არ უნდა გაუჭირდეთ და სხვა ინვესტორი აქამდე ამას უკვე გააკეთებდა. ეს იყო დამატებითი განმარტებები. ცხადია, რომ ეჭვი მაქვს, კიდევ ბევრი განცხადება გაკეთდება ამ თემაზე და კიდევ ბევრი კითხვაა დარჩენ, რომელზეც პასუხის გაცემა მათ შორის ალბათ ნათია თურნავასაც მოუწევს. დიახ, ნამდვილად ბექა და ველოდებით ჩვენ სხვა მხარეების განცხადებებსაც, თუმცა ამ კომენტარებამდე იყო თავად APM ტერმინალსის განცხადება. სწორედ ამის შემდეგ ჰქონდა რეაგირება ეკონომიკის სამინისტროს ჯერ კიდევ 2 მაისს გაცემულ ნებართვაზე. APM ტერმინალს ფოთმა და ფოთის ახალი ტერმინალების კონსორციუმმა ეკონომიკის სამინისტროს პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოებისთვის ნებართვის მისაღებად ფოთის პორტის გაფართოების კონცეპტუალური გეგმა ჯერ კიდევ მიმდინარე წლის დასაწყისში წარუდგინა. ფოთის საზღვაო ნავსადგური აფასებს ახლახან. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ ქალაქ ფოთში ახალი ღრმაწლოვანი მრავალფუნქციური ნავსადგურის მშენებლობის ნებართვის გაცემით გამოხატულ მხარდაჭერას, რაც ფოთის პორტის გავლით ლოგისტიკური ჯაჭვის გაძლიერებას და ქალაქის განვითარებას შეუწყობს ხელს. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ თავად APM ტერმინალსის განცხადებები საქართველოში ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობაზე წინააღმდეგობრივი იყო. ფოთის საზღვაო ნავსადგურის გენერალური დირექტორი სწორედ BMG-სთან გადაცემაში ანალიტიკა დაახლოებით წელიწადნახევრის წინ ანაკლის პორტთან კონკურენციის კონტექსტში მთელი ინდუსტრიის სახელით საუბრობდა და ამტკიცებდა, რომ საქართველოს ღრმაწლოვანი პორტი საერთოდ არ სჭირდება. თუმცა როგორც მახსოვს, მოგვიანებით APM ტერმინალსის ვებგვერდზე 2019 წლის 9 იანვრის დათარიღებულ პრეს-რელიზში ეწერა, რომ კომპანიამ წყლის 14.5 მეტრამდე დაღრმავება და ადგილზე ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობაც გადაწყვიტა. დიახ. პირველადი ნებართვის გაუქმების შესახებ ფოთის პორტში BMG-სგან შეიტყვეს და ჩვენ მათ განცხადებას ამ დრომდე ველოდებით. ისიც უნდა ვთქვათ, რომ APM ტერმინალსის მიერ ინფორმაციის გავრცელებამდე 28 მაისს განცხადება გაავრცელა ფოთის მერიამ, სადაც აღნიშნული იყო, რომ ახალი საზღვაო ნავსადგურის მშენებლობის პირველი ეტაპის სამუშაოების ღირებულება 250 მილიონი ამერიკული დოლარია. ფოთის მერი BMG-სთან აცხადებს, რომ ინფორმაცია ნავსადგურთან დაკავშირებით მათ თავად კომპანიამ მიაწოდა. ჩავთვალეთ, რომ პოზიტიური ინფორმაცია იყო და გავავრცელეთ, ამბობს ფოთის მერი. ის რომ ნებართვა გაუქმდა ფოთის მერმაც ჩვენგან შეიტყო, უნდა ვთქვათ ისიც, რომ მერის თავდაპირველ განცხადებაში მითითებული იყო, რომ ნებართვა სამინისტრომ გასცა, მოგვიანებით კი ეს ინფორმაცია გადაასწორეს და ვექტორები სამინისტროს სიპისკენ მიმართეს. სალამ, მკვეთრი განცხადება მოყვა ასევე გუშინ APM ტერმინალსის განცხადებას ანაკლის განვითარების კონსორციუმის და მისი დამფუძნებლების მხრიდანაც ამაზე თავში აღნიშნე, რომლებიც უკვე წლებია, რამდენიმე წელია მუშაობენ ანაკლიაში ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობაზე. ანაკლიის პორტის პროექტი შეჩერების პირასაა, დაწერა საკუთარ Facebook გვერდზე ანაკლიის კონსორციუმის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა. დიახ, ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა გუშინ განაცხადა, რომ მისი პარტნიორებისა და ინვესტორებისთვის ეს ინფორმაცია შოკის მომგვრელია, რადგანაც აღნიშნული ბრძანება გაიცა 2 მაისს, ხოლო 21 მაისს მთავრობამ კონსორციუმთან ერთად მოლაპარაკებები გამართა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის დაფინანსების თაობაზე და ამ ფაქტის შესახებ მთავრობის მხრიდან არანაირი ინფორმაცია არ გაშღერებულა. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის საერთაშორისო პარტნიორების მიერ უკვე გამოითქვა მწვავე შეფასებები აღნიშნულ ფაქტთან და მის დამალვასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ანაკლიის განვითარების კონსორციუმი და ანაკლიის პორტის პროექტში მონაწილე მხარეები მიიჩნევენ, რომ თუ მთავრობის მხრიდან ამ ფაქტს არ მოჰყვა მყისიერი და რადიკალური რეაგირება ანაკლიის პორტის პროექტი შეჩერდება. მე შეგახსენებთ იმასაც, რომ საქართველოს მთავრობა უკვე რამდენიმე თვეა მოლაპარაკებებს აწარმოებს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, რათა მათ ანაკლიის პორტის პირველი ფაზა 400 მილიონი დოლარით დააფინანსონ. მოლაპარაკებები გაჭიანურდა და შეთანხმება კი ჯერ მიღწეული არ არის. მთავრობა უარს ამბობს ბანკების მოთხოვნაზე, რომ გარანტორად ჩაუდგეს ანაკლიის პორტის ტვირთბრუნვას. შეიძლება ითქვას, რომ ფოთის ღრმაწლოვანი პორტი გარკვეულწილად კონკურენტი ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი, სწორედ ამიტომ დამფინანსებლები რისკად მიიჩნევენ მიმდებარე ტერიტორიაზე მსგავსი შინაარსის პორტის დაფინანსებას. მას შემდეგ, რაც ბრძანება გაუქმდა, BMG მამუკა ხაზარაძეს კიდევ ერთხელ დაუკავშირდა, რომელმაც გვითხრა, რომ ბოლო ინფორმაცია მათ საფინანსო ინსტიტუტებისთვის აღარ მიუწოდებიათ ბრძანების გაუქმების თაობაზე, რადგანაც საათობრივი სხვაობა არსებობს 2 საათზე, მათგანაც ველოდებით დამატებითი ინფორმაციის გავრცელებას. სალამ, მაყურებელს ისიც უთხრათ, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განცხადებას ეკონომიკის მინისტრმა უკვე უპასუხა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმს მოუწოდებს, ნუ ეძებს სხვადასხვა მიზეზებს და კონცენტრირდეს ვალდებულებების შესრულებაზე. აქტიურად მუშაობთ მათ შორის საერთაშორისო ბანკებთან და გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ კერძო ინვესტორი ანაკლიის განვითარების კონსორციუმი შეასრულებს თავის თავზე აღებულ ვალდებულებებს ასეთი მხარდაჭერის ფონზე და ჩვენ მოუწოდებთ მას, რომ ნუ ეძებს სხვადასხვა მიზეზებს, დაკონცენტრირდეს მასზე დაკისრებული ვალდებულებების შესრულებაზე. მშენებლობისა და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელმაც მიწათსარგებლობის წინასწარი სარგებლობის დოკუმენტის ნებართვა გასცა ფოთის პორტში და რომელიც უკვე გაათავისუფლეს, კომენტარს ჯერ არ აკეთებს. კომენტარის გარეშე დატოვა დღეს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემაც კახეთის ეკონომიკური ფორუმი. თუმცა ფოთის ახალი ნავსადგურისთვის ნებართვის გაცემასა და გაუქმებას პოლიტიკური შეფასებები ოპოზიციის მხრიდან უკვე მოჰყვა. მაგალითად, პარლამენტარი ზურაბ ჭიაბერაშვილი წერს, რომ ფოთის არსებული პორტისთვის მალულად გაცემული ნებართვის გაუქმება მდგომარეობას არ ამსუბუქებს და არაპროგნოზირებული გარემო ქვეყანას ზიანს აყენებს, რომელიც საქართველოს დიდხანს გაყვება. მადლობა სალომეს. კომენტარი თქო პრემიერ-მინისტრისგან განსხვავებით გააკეთა ინფრასტრუქტურის მინისტრმა, რომელიც შეგვიძლია რომ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ეს საკითხი არ იყო შეთანხმებული, შესაბამისად არც ერთმა მთავრობის წევრმა არც მე პირადად ამის თაობაზე არ ვიცოდით. გარდა ამისა, მას შემდეგ რაც მოხდა შესწავლა უკვე უახლო აი ამ ბოლო დღეს გუშინ და დღეს ამ საკითხის, როგორც ჩანს ეკონომიკის სამინისტროს მიერ უკვე იქნა აღმოჩენილი პროცედურული დარღვევები, კერძოდ ამ ბრძანების გაცემის პროცესში არ იქნა შეთანხმებული ეს საკითხი მიწის მესაკუთრესთან, რომელზეც მათ შორის ეს პირობები, მიწის სარგებლობის პირობები იქნა გაცემული კერძოდ ქონების მართვის სააგენტოსთან. შესაბამისად, ეკონომიკის მინისტრის მიერ იქნა მიღებული შესაბამისი საკადრო გადაწყვეტილებაც, ბრძანების ანუ ამ სიპის ხელმძღვანელი იქნა განთავისუფლებული და ისევე როგორც მშენებლობის მიწის სარგებლობის წესების ბრძანება იქნა გაუქმებული. ზუსტად 14 საათზე განცხადების გაკეთებას გეგმავს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელი, რომელსაც TV პირველი ცხადია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. საქმის კურსი ამ დროისთვის ამით დასრულებულია. ჩვენ ვაგრძელებთ თემაზე მუშაობას და BMG-ს ვებ პლატფორმის და სატელევიზიო გადაცემების საშუალებით დამატებით ინფორმაციას უკვე 17:45 წუთზე მოგაწვდით. დროებით.